შუა დღემშვიდობისა მეგობრებო, როგორ ხართ? შუა დღემშვიდობისა. ბავშვებმა გააკეთეს ინდიანას ქოხი და დავჭექი აქ. კარგად ვგრძნობ თავს და თქვენ შემოგიერთდებით. დღეს არ ვიცი რატომ მომინდა, მაგრამ მომინდა ესე რომ ქეთევან დედოფალზე ვისაუბრო რა. შემომიერთდით და დავიწყოთ. მანამდე აქ შევალ. ესე იგი, ქეთევან დედოფალთან დაკავშირებით მოგესალმებით, აი შემომიერთდნენ. ქეთევან დედოფალთან დაკავშირებით მცირე ინფორმაცია გვაქვს თითქოს, მაგრამ არც თუ ისე რა. და ყველაზე მნიშვნელოვანი, რაც ამ ქალბატონმა გააკეთა, არის ის, რომ ეს კი არა, რომ აი აწამეს და ეს და ის, არა, მაგაზე არ მექნება საუბარი, მე უფრო მექნება საუბარი, რა გააკეთა ამ ქალბატონმა საქართველოსთვის და საქართველოს გადასარჩენად მისი გადაწყვეტილებით. ნებით. ქეთევან დედოფალი ბოლო საუკუნეების ყველაზე დიდი წმინდანი იყო, ბოლო საუკუნეების კი არა და ბოლო რამდენიმე საუკუნის, ესე რომ ვთქვათ, ყველაზე დიდი წმინდანი ქალია რა, რომელიც შეძლებს ქრისტეს ერთგულებას, რომელიც ალბათ არც ერთ წმინდან ქალბატონს ესე შუშანიკის გარდა ესე ძლიერად არ დაუმტკიცებია თავისი ერთგულება ქრისტეს მიმართ. მიუხედავად იმისა, რომ ძალიან დიდი წმინდანი ქალები გვყავს ჩვენ ისტორიაში, ქეთევან დედოფალი არის რაღაც განსაკუთრებული და სხვათა შორის ქეთევან დედოფალთან დაკავშირებით მაქვს ინფორმაცია, არ ვიცი რამდენად 100%-ით მართალია, მაგრამ მაქვს ინფორმაცია, რომ ის იყო მარია მაგდალინელის რეინკარნაცია. მე-17 საუკუნეში, როდესაც უკვე ყველა თითქმის აბსოლუტურად ნებისმიერი ქართველი კარგავს რწმენას და ქრისტიანობას თითქმის და ხელიდან უშვებს, ხელიდან აგდებს, თავის თავზე იღებს ქეთევან დედოფალი მთელი ერის გადარჩენას. თუ ქრისტიანობა აღარ იქნებოდა საქართველოში, მთელი ერი განადგურდებოდა. არა მხოლოდ განადგურდებოდა ისე, რომ ფიზიკურად, არამედ სრულიად გაქრებოდა, მთლიანად, აი, ისტორიიდან გაქრებოდა და საერთოდ მე მინდა გითხრათ, რომ ამის მერე დედამიწაც დაასრულებდა თავის სიცოცხლეს, მაგრამ აი ამ ხელა მისია თავის თავზე აიღო ქეთევან დედოფალმა. აღარ მოყვები იმას, როგორ აწამეს და რა სასტიკი წესებით აწამეს, ერთი ხმაც არ გაუღია. მიუხედავად იმისა, რომ თავისი ფეხით მივიდა სიკვდილთა სიკვდილისა დამთრგუნველი და საფლავებთა შინა ცხოვრების მივნიჭებელი, შეიძლება ითქვას ასევე
ამ ქალბატონზეც, რომელიც პირდაპირ ამტკიცებს ქრისტეს ერთგულებას. საინტერესო არის ის, რომ მისი ბოლო სიტყვები არის შვილო. ნეტა რას გულისხმობდა, ხო? გარდა ამისა, რომ არ ყოფილიყო ქეთევან დედოფალი, კაცობრიობა გონს ვერ მოვიდოდა და ვერ ირწმუნებდა ქრისტეს. ანუ მისი დედამიწაზე არსებობა იყო ქრისტეს ტანჯვის ტოლფასი. ეხლა საინტერესო ის არის, რომ რატომ მოხდა მისი ასეთი ტანჯვით დასრულება. პრინციპში ეს წმინდანებისთვის ტანჯვა არ არის ის, რაც ჩვენ ტანჯვად წარმოგვიდგენია ხოლმე. სხეულებრივი ხორციელი ტანჯვა, სულიერი ტანჯვა უფრო მეტად აღემატება ხორციელს ამ შემთხვევაში, მაგრამ ჩანს როგორ სიმტკიცით, ისევე როგორც ფიზიკურში, ასევე ასტრალურში და მენტალურში დგას ქეთევან დედოფალი გაუტეხელად, რომელიც პირდაპირ მაგალითს გვაძლევს, როგორ უნდა დავუდგეთ სიკვდილს. მიუხედავად ამისა, ქეთევან დედოფლის გვამი დანაწევრებულია და აქეთ-იქით დაათრევენ იმიტომ, რომ არ შეჰკადრის ასეთ წმინდანს უკაცრავად რა. ასეთ წმინდანს დანაწევრება, მის სხეულს დანაწევრება და ხან ხელს ჩამოიტანენ და ხან რა ვიცი რა ნაწილს, რაც ძალიან საწყენია ეს ჩვენი ვითომ და წმინდანი მამებისგანაც და რა ვიცი 1000 გვარი ტიტული მიკერებულ მამებისგან თუ მამანჩვარებისგან. ერთი სიტყვით მინდა გითხრათ, რომ ყველაზე მნიშვნელოვანი საკითხი ჩვენ, რაც ვითომ ქრისტიანებს, რომ ვიჩემებთ ქრისტიანობას, გვაქვს გადასაწყვეტი არის ის, რომ წმინდანების გვამი გავამთლიანოთ, მათ პატივ და მისაგებად ყველა ნაწილი, რაც კი არსებობს, ერთად მივაბაროთ იმ ადგილს, როგორც იმსახურებენ. მართალია წმინდანები დაფლას არ იმსახურებენ, მათი სხეული უხრწნელია და ისინი აკლდამაში უნდა დასვენდნენ, მაგრამ სამწუხაროდ, რომ ეს არის მის დღევანდელ ვითომ დაბრწყალებს ჩავსავს სასულიერო პირებს, რომლებიც იჩემებენ ქრისტიანობას. რატომ არის ეს მნიშვნელოვანი, რომ ქეთევან დედოფლის ყველა ნაწილი გაერთიანდეს, თუ კი ყიზილბაშებიც მას ასეთი პატივისცემით მიეგებნენ მის ტანჯვას, ხომ? და ყიზილბაშებიც კი მოწიწებით დგანან მის წინაშე, მაშინ დროა, რომ ამ ყიზილბაშებმა ეს ნაწილები იქნებიან ეს ყიზილბაშები თუ ვინც იქნება, რომელიც ქეთევან დედოფლის ნაწილებით დადის და რაღაც მჩხიბაობს, ერთად მოუხაროს თავი და დაასვენოს იმ ადგილზე, სადაც მის და მის აკადრისად უნდა განისვენებდეს წმინდანი. არსებობს წმინდანობის საქმენი, რომელსაც ქრისტე გვეუბნება, რომ საქმითა თქვენითა განისჭებით და გამოიცდებით
და საქმენი, რომელმაც ქრისტეს ქეთევან დედოფალმა დაუმტკიცა, მე მგონი ესეთი მტკიცე და ძლიერი ნაბიჯი შეგვიძლია ჩვენ აბა ვკითხოთ ჩვენ თავებს. ვიღაცა იტყვის მე რომ არა, ჩვენ სადავარ წმინდანებისაც შეგვიძლიაო. ცით რა მე გეტყვით პირდაპირ რა. ყველანი ხა ვინც მიყურებთ და ვინც დღეს ხორციელში მოსულია, ის ყველა წმინდანია. არა მხოლოდ ერთი და ორი. ყველანი წმინდანები ხართ. არც ამ პარტავნებაა ახლა მე რასაც გეუბნებით და არც გადამეტებული და გადაჭარბებული ამბავი. ყველა ადამიანი, რომელიც დედის საშოს გააპოვს, წმინდა ეწოდოს, ამბობს ქრისტე. და მარტო ქრისტე კი არ ამბობს ამას, ძველ აღთქმაში წერდნენ. და რომელი ადამიანიც დედის საშოდან ხართ შობილნი, ყველანი წმინდანები ხართ. ერთი წამითაც არ შეგეპაროთ ეჭვი, რომ ესე არ არის. თუ ერთი წამითაც ეჭვი შეგეპარებათ ამაში, მაშინ ქრისტეს ეწინააღმდეგებით და იმ წერილს, რაც ქრისტემ დაგვიტოვა. ასე რომ მე გირჩევდით, რომ არსებობენ წმინდანები სხვადასხვა იერარქის. ზოგმა ესე დაამტკიცა თავისი წმინდანობა და ზოგმა ისე. თუ ამას არ ვაღიარებთ ქრისტეს მეწინააღმდეგებით, თუ ამას ვაღიარებთ ქრისტეს უერთდებით, ყველანი ხართ წმინდანები და არავინ მოგატყუოთ, რომ თქვენ წმინდანები არ ხართ. იქნება ეს თავზე დახურებულ ქუდიანი, მამაოდ წოდებული თვითმარქვია მღვდელი, თუ იქნება ეს უწმინდეს უნიტარისად წოდებული ვიღაცა ტრაწიანი კაცი. უწმინდესი და უნიტარისი არის ქრისტე. და წმინდანები არიან ისინი, ვინც მას შეუერთდება. ვინც მას არ აღიარებს, რა თქმა უნდა თავის თავად წმინდანობაში ვერ შევა. ვინც ქრისტეს ვერ მოისმენს და ვერ გაიგებს მის სიტყვებს და კიდევ სხვას დაელოდება, რომ სხვა მაუხსნას მისი სიტყვები, ვერც ის შევა წმინდანობაში და ვერ დაამტკიცებს თავის საქციელს. ქრისტეს ვერ დაუმტკიცებს უბრალოდ, რომ ის მართლაც იმ სიტყვას ასრულებს, რაც ქრისტემ დაგვიტოვა. ჩვენ ყველანი წმინდანები ვართ, ვინც ქრისტეში გავერთიანდით. და თუ ქრისტეში არ გინდა გაერთიანება, შენ ყიზილბაში ხარ და ურჯულო. ოღონდ ანტიქრისტეს ხარ შეფარებული, ანუ ქრისტეს სახელით დადიხარ, თუმცა ყიზილბაში და ურჯულო ხარ. და ყიზილბაში და ურჯულოზე უფრო უარესი შეფარული მატყუარა, რომელიც ქრისტეს სახელით დადის და სინამდვილეში ქრისტეს უთხრის ძირს. ყიზილბაში ქემაინც ქრისტეს ხმამაღლა ამბობს, რომ არ აღიარებს, შენ კი ვითომ ქრისტეს აღიარებ და თან არ აღიარებ. ძალიან საინტერესო გამოცდილება აქვს ქეთევან დედოფალს. მისი სულის გადაწყვეტილება როგორია, რომ აირჩია ასეთი გზა, რომ განიცადა ის, რაც ქრისტემ განიცადა.
მან არ შეცვალა გეგმა, მან განიცადა ის, რაც ქრისტემ განიცადა. ალბათ მისი სულის გამოცდილება იყო ეს ერთგვარი, მისი სულის სურვილი, რომ ასეთი რაღაც განიცადა ცხოვრებაში. გარდა ამისა, არსებობს დროის მიღმა სივრცეები, რომელიც ცხრა განზომილებით განიყოფა ერთმანეთისგან, განისაზღვრება. ესენი არიან დროს და სივრცეს მიღმა არსებული განზომილებები. ამ განზომილების ჭრილში ქეთევან დედოფლის ბოლო სიტყვების შეხედვა ძალიან დამაფიქრებელი არის, თუ რომელ შვილზე აქვს მას ბოლო სიტყვა დატოვებული და იმედია ამაზეც გაგვეცემა პასუხი. არც ტიროდა და არც ხმას იღებდა. როცა გავარვარებული ქვაბი დაამხეს თავზე, შხილები დააცალეს. არ ვიცი, არ გვინდა ამ სურათის წარმოდგენა, მაგრამ წარმოვიდგინოთ ის, რომ ჩვენ გვყავდა ყველაზე საუცხო წმინდანი, რომელმაც უცხოდ დაასრულა თავისი ცხოვრება, ქეთევან დედოფალი. ამის მერე ძალიან ბევრი ადამიანი მოვა გონს და კვლავ უერთდება ქრისტეს. ეხლა ვართ ისეთ დღეში, რომ კიდევ ერთი ქეთევან დედოფალი და კიდევ ერთი მოწამეთაგან კიდევ მრავალი გვჭირდება, რომ გამოფხიზლდეს და აღდგეს, რომ კვლავ დავიბრუნოთ ქრისტიანობა. ვიღაცა მეტყვის, რომ ქრისტიანები ვართო და აბა მაჩვენესად ხარ ქრისტიანი. აბა მაჩვენესად ხარ ქრისტიანი. არ გავხარ ქრისტეს. არც გარეგნულად, არც შინაგანად, არც აზროვნებით, არც მენტალით და არც არაფრით. მაჩვენესად გავხარ ქრისტეს. შეძლება მას? შენ კომფორტზე გაყიდე შენი ქვეყანა. შენ კომფორტზე გაყიდე ქრისტე. აი ეს ხარ შენ. შენ ხარ ჯერჯერობით იუდა. თუმცა თავი გონია ქრისტე. იცით რომ იუდას ქრისტეზე უფრო მაგარი ეგონა თავი? იცით რომ იუდას ეგონა რომ ქრისტე რას გვასწავლის მევაჩვენება მათო, რაც არის გადასარჩენიო. აი, ფულს ვაგროვებო და ეს გუშველის ჩვენო. აი, კომფორტს მოუძღვებო. აი, საჭმელს ვაჭმევო, აი, კარგად ჩავაცმევო. აი, სად ვართ გაჭედილი დღეს, იუდასში ვართ გაჭედილი. და თავი ქრისტე გონია. აბა, დაუფიქრდი თუ ასე არ არის შენთან. თუ ასეა, მაშინ ქრისტეს
სიტყვები იუდას მიმართ ასეთია: შენს შეხვალ სასუფეველში ოღონდ დიდი შრომა მოგიწევსო. აი, რატომ არის იუდა ქრისტეს დაცემული მხარე? ყველაფერს აქვს თავისი ჩრდილი, ხო და იუდა არის ქრისტეს ჩრდილი. თქვენ ხართ ჩრდილში, მაგრამ ჩრდილში ყოფნა ადვილია. მზისგან გონია რომ არ დაიწვევი და სხვათა შორის კი არ გწოვს მზე, მაგრამ ვერ უერთდები მზეს, ვერ უტოლდები მზეს და ვერ ხდები მზის შვილი, იმიტომ რომ შენ ჩრდილში ყოფნა უფრო გირჩევნია. აი, ჩვენგან განსხვავებით, ქეთევანმა აირჩია სხვაგვარად.